ხანდაძე მთავარი ინსტრუმენტები არ არსებობს. კონსერვატორია რა კონსერვა? აცლეძე საერთოდ ლაპარაკი ზედმეტია. მე რო სწავლობდი, ცხელ ბოთლით ვითფობდით ბავშვები ხთითებს, რომ არ გაგყინოდნენ. მაგაზე საერთოდ ლაპარაკი ზედმეტია. შენობა დღემდე არ არსებობს აცლეძე. მე მახსოვს გამოცდაზე თითები მეყინებოდა ისეთი სიცივე. ნუ ეს დღემდე ესეა. აღარ საუბრობ საპირფარეშო სუნი დგას თელ დერეფნებში. ნუ მართლა საშინელება ხდება, მაგრამ მუსიკოს რა ჭირდება? ინსტრუმენტი, ხო? განსაკუთრებით ასაკურები არ არსებობს. ინსტრუმენტები არ დგას კონსერვატორიაში. დგას, მაგრამ ნუ ყველა ინსტრუმენტზე მუსიკოს უწევს სხვადასხვანაირი ტექნიკით მუშაობა. ხა ეს ხო წარმოუდგენელი. ასევე რასაკვირველია, გარდა იმისა, რომ თვითონ საზოგადოება აღარ არის ისეთი აქტიური, საზოგადოება რა მშობლებს ეზარებათ, რა მოდი შევთანხმდეთ, რომ ძალიან რთულია შენ შულს დააძალო, რომ იაროს მუსიკაზე. მე მაგალითად მქონდა პერიოდი, როდესაც მართლა გულწრფელად არ მინდოდა, მეც ვაპროტესტებდი და მქონდა პერიოდები, რომ სერიოზულად განვიცდიდი და არ მინდოდა უბრალოდ მეცადინეობა, მაგრამ არავინ ამის უფლებას არ მომცა, რომ მე ბოლომდე ვთქვათ, მათ მოვრეოდი და დღეს მადლობას ვუხდი ამისთვის. მე ვთვლი, რომ შობელმა ძალიან დიდი ძალისხმევა უნდა ჩადოს იმისთვის, რომ დაძალება შეიძლება ცოტა უხეშად ჟღერს, მაგრამ ყველანაირი სახსრები უნდა მოიძიო იმისთვის, მათ შორის ემოციური, რომ ბავშვს აიძულო, დიახაც აიძულო ის, რომ მუსიკალური განათლება მას მისცე. მას ეს უნდა თუ არ უნდა? 5 წლის და 6 წლის ბავშვმა არ იცი საერთოდ რა უნდა, მასე რო კითხო საერთოდ სკოლაში ალბათ სიამონებით არიბლიან. აქედან გამომდინარე, ხა მათ გემოზე სიარული, მე ვთვლი, რომ ეს არ არის სწორი. შენ ამბობ, რომ ყურადღება აკლია? რასაკვირველია, სახელმწიფოსგანაც არ არის პრიორიტეტი ქვეყანაში ჯერ ესერთი, ალბათ ყველა დამეთახვებით, არ არის კულტურა კი არა, განათლება არ არის საერთოდ. კატასტროფულ მდგომარეობაშია დღეს ჩვენი ქვეყნის განათლების სისტემა და საერთოდ მართვის პრობლემაა. ხა თუ კონკრეტულად ინსტიტუციებზე ვსაუბრობთ, ხა კონსერვატორიაში ფანტასტიკური ინდივიდებზე ჩვენ ხო არ ვსაუბრობთ, არა, მართლა უმაღლესი დონის პროფესიონალი პედაგოგები ყავს და უნიჭიერესი ახალგაზრდები, რომლებიც ყოველ წელს მოდიან და მოდიან. და ეს ფაქტია, იმიტომ რომ დღეს ჩვენი ქვეყანა თუ კი რამეთ არის, ესე ვთქვათ, რითიც შეგვიძლია რომ ვიამაყოთ, მართლა რითიც შეგვიძლია, ეს ხო არის პოლიტიკა და არც სხვა სამწუხარო სხვა დარგები, ეს არის ხელოვნება. ეს იმას ნიშნავს, რომ საქართველოში დიახ იბადებიან ნიჭიერი ადამიანები სწორედ ამ განხრით.